ჩვენ ერთად მოვნახავთ ძალას და შევძლებთ პატიებას. ჩვენ შევძლებთ არა მარტო პატიებას, ჩვენ ჩვენი ბრალის აღიარების და მონანიების ძალას შევქცევს. იმის გამო, რომ დავალების შესაბამისად მოღალატე ნაციონალურმა მოძრობამ 2008 წელს ცეცხლის ალში გაქვია ჩვენი ოსი დები და ძმები. და რადგან ჩვენი ქართველებისა და ოსების ქრისტიანული წმენის ერთ-ერთი უმთავრესი ქვაკუთხედი სწორედ შენდობა, დარწმუნებული ვარ, რომ საქართველოს წრების მიერ ჩვენი ხალხებისათვის თავსმოხვეული ძვათამკვლელი დაპირისპირება სწორედ რომ ისტორიული ურთიერთპატიებით და ურწმენი შერიგებით დასრულდება. ბიძინა ივანიშვილის გორში გაკეთებულ ამ განცხადებას რადიკალებმა მაშინვე რადიკალური განცხადებებით უპასუხეს. ამ ფრაზას კონტექსტით შეუცვალეს. ფოკუსში მხოლოდ სიტყვა ბოდიში მოაქციეს და გზავნილის ადრესატიც. თქვეს თითქოს ბიძინა ივანიშვილმა ოსებს და აფხაზებს კი არა, აგრესორებსა და ოკუპანტებს მიმართა. თითქოს ბოდიშით მშვიდობას კი არ მივიღებთ. ჩვენი გმირების ხსოვნას შევურაცხყოფთ. მისი განცხადება იყო ქრისტეს ხელზე წლის გასხმა. ნომერ პირველი კითხვაა, რატო აკეთებს ასეთ ანტიქართულ განცხადებებს ბიძინა ივანიშვილი? კიდევ ერთხელ მოვისმინოთ, რა თქვა ქართული ოცნების ლიდერმა. ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი ამოცანა, ეროვნული ამოცანა, გაერთიანებულ საქართველოში ცხოვრება. ცხადია, ჩვენი მიზანი მხოლოდ ტერიტორიების დაბრუნება არ არის. მეტიც, არც ერთ გოჯ მიწას არავითარი ფასი არ აქვს იქ ცხოვრები ადამიანების გარეშე. ჩვენი მთავარი ამოცანა სწორედ ჩვენი ოსი დებისა და ძმების დაბრუნებაა. მთავარი იდეა ამ ურთიერთობების აღდგენაა, რომლებიც საუკუნების მანძილზე ადუღაბებდა საქართველოს მთლიანობას. ჩვენ ქართველებმა და ოსებმა ერთად უნდა შევძლოთ ურთიერთობის აღდგენა, რადგან ამდენი რამ გვაკავშირებს და გვაახლოებს ერთმანეთთან. ჩვენ გამოვნახავთ მის ადგომს ჩვენს დებთან და ძმებთან, ოსებთან. ჩვენ აუცილებლად აღვადგენთ მათთან ურთიერთობას. მხოლოდ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი დაწყებული გზა ოს ხალხთან შერიგებით გავაგრძელოთ და ყველა ერთად გავხდეთ ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრები. მხოლოდ მშვიდობითა და კეთილდღეობით. რამ გამოიყვანა წყობიდან ასე რადიკალები? ბოდიშის დაგმობა რატომ გახდა ახლა მათი მთავარი პრიორიტეტი? ბოდიში და ურთიერთმიტევება, დიალოგი და ერთმანეთის გაგება, შერიგება და გამთლიანება. ეს ხომ ერთმანეთის თანმდევი პროცესებია, რამაც საბოლოოდ ქვეყნის გაერთიანება უნდა უზრუნველყოს. ბიძინა ივანიშვილი პირველია, ვინც ქვეყანას გაერთიანების ისტორიული შანსი მისცა. ძალიან მკაფიოდ დააფიქსირა საკუთარი ხედვა და პოლიტიკა. და თუ ეს პროცესი არ უნდა, თუ ბოდიში და ქვეყნის გაერთიანება ღალატია, თუ შერიგება და დიალოგი დაუშვებელია, მაშინ რა რჩება? რა არის ალტერნატიული პროცესი? რას გვთავაზობენ ისინი? ისევ ძალადობას და ომს? ეს ხომ ერთხელ მათი ხელისუფლებაში ყოფნის დროს უკვე ვნახეთ და კატასტროფული შედეგიც მივიღეთ. ახლაც ომს პროპაგანდირებენ და პროვოცირებენ. მაგრამ რატომ? პასუხი ფორმულას ჟურნალისტისგან მოვისმინეთ. მან პირდაპირ თქვა, რომ აფხაზები და ოსები მტრები არიან. თქვენთვის აფხაზი და ოსი ხალხი დები და ძმები არიან თუ მტრები? ვინახავთ თქვენ? საიდან? მტრები არიან? აფხაზი და ოსი ხალხი მტრები? ხმამაღლა მითხარი? კი. კი. თქვენი სახელგვარი? ლუკა ტყებუჩა. ლუკა ტყებუჩა. ერთი წამი ბოდიში, ბოდიში. ფორმულასთვის, თქვენთვის? ფორმულასთვის არის. არა, ფორმულა ჟურნალისტი, აფხაზები და ოსები არიან ჩვენი მტრები. თქვენ ხართ საქართველოს მტერი, ჩემი აზრით. დიახ, როცა ვინც ამბობს, რომ აფხაზი და ოსი ხალხი არიან საქართველოს მტრები, ყველა ასეთი ადამიანი არის საქართველოს ერთიანობის მტერი და ამ ქვეყნის ღალატს შადის. მთელი პასუხისმგებლობით გეუბნები, მეტყვი, შერიგება ამ ქვეყნის ტერიტორიული კი არა, ტერიტორიული კი არა. ხალხების პირველ რიგში და მე ტერიტორიული გაერთიანება შერიგების ურთიერთმიტევების გარეშე არის შეუძლებელი. ჩემთვის წარმოუდგენელი იყო თუ ქართველ ადამიანს, არა თუ ჟურნალისტს, ოდნავ რამეში გაგვიცნობებულს შეეძლო, რომ აი წარმოუდგენელია. ჩემთვის ხა დამდეთ დავიბენი კიდევაც, რომ მტერს უწოდებდა აფხაზ და ოს ხალხს. თქვენ ამით ნაცმოძრაობის სახეს წარმოადგენთ ჩემთვის. და რასაც ეს ახალგაზრდა ახლა ამბობს, რადიკალების პროპაგანდის შედეგია.
მას დააჯერეს, რომ საქართველოს ტერიტორიაზე მცხოვრები ოსი და აფხაზი ეროვნების მოქალაქეები მტრები არიან. მთელი საშინელება კი ის არის, რომ ასეთი პროპაგანდით ისინი ცდილობენ სხვებიც დაარწმუნონ, რომ ის რაც მათ 2008 წლის ომამდე და ომის დროს გააკეთეს, ერთადერთი სწორი გამოსავალი იყო. მხოლოდ ომით, სხვა აბარითი შეიძლება გაანადგურო ოსი და აფხაზი მტერი. ასეთია მათი ნარატივიც და ლოგიკაც. შვიდობის ასაფეთქებლად მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის გზავნილები კი არ დაამახინჯეს, ომის სასტიკი ფრაგმენტებიც გააცოცხლეს. ძიმე ისტორიებს კითხულობენ და კიდევ უფრო მეტი დრამატიზმისთვის ფონად სასაფლაოებს ირჩევენ. თამარ ჩერგოლეიშვილი ერთ-ერთია, ვინც შვიდობის მესაფლავის როლს თამაშობს. სასაფლაოზე დგას, დაყენებული ხმა, გაშეშებული სახე, ამ სისასტიკით არის მონუსხული. ასია მაშინ ხელისუფლებაში იყვნენ და ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ ომი ყოფილიყო. დღეს მათ ძალაუფლება არ აქვთ და ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ არ იყოს მშვიდობა. მინდა გითხრათ ამ კითხვაზე განვახორციელეთ თუ არა ჩვენ სამხედრო მოქმედები აგვისტოს დასხიში იმისათვის, რომ აგვეყვანა კონტროლ ქვეშ ცხინვალი და ის ადგილები სამხედრო სექტორს, რომელსაც ჩვენ ვერ ვაკონტროლებდით. მე ადრეც ღიად ვაცხადებდი და ახლაც ვაცხადებ, რომ დიახ, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გვეწარმოებინა სამხედრო მოქმედებები ცხინვალის რეგიონში. ჩვენ მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. ხალხის განწყობებზე თამაშობენ, ნეგატიურ ემოციებს იწვევენ. ჩვენც ფორმულას ჟურნალისტის მსგავსად უნდა ვიფიქროთ, რომ აფხაზები და ოსები მტრები არიან. მტრები კი მხოლოდ უნდა გაანადგურო. ასეთ აგრესიულ პოლიტიკას ატარებდნენ ხელისუფლებაში ყოფნის დროსაც. ვერტიკალის დაკავების თანავე ერგნეთის ბაზარი დახურეს. ამ ბაზარში ქართველები და ოსები ერთად ვაჭრობდნენ. ცხინვალში თავისუფლად გადაადგილდებოდნენ, თავსაც უსაფრთხოდ გრძნობდნენ და ლარშიც ვაჭრობდნენ. ერგნეთის ბაზრობის დანგრევით ქართველებსა და ოსებს შორის კავშირი გაწყდა. ადმინისტრაციული საზღვარი ჩაიკეტა. ვითარება დაიძაბა. კიდევ ცოტა ხანში პრეზიდენტი სააკაშვილი საქართველოს პირველი პრეზიდენტი ზვიად გამსახურდიას ბრძანებულებას აუქმებს. დააოკუპირებულ ცხინვალს არაოკუპირებულ ტერიტორიებს უერთებს. 2008 წლის ომის შემდეგ კი სწორედ სააკაშვილის მიერ შემოხაზულ საზღვრებზე გაივლის მცოცავი ოკუპაციაც. თელამ კამპანიას ტონად ნაციონალური მოძრაობის მაღალი თანამდებობების პირების აგრესიული და მილიტარისტული განცხადებები გასდევს. ჩვენ უნდა გადავწყვიტოთ ტერიტორიული მთლიანობის საკითხი ოქროაშუტთან ერთად და მისი მინისტრობის დროს, მაგრამ იძულებამ შერიგებისკენ არ იმუშავა. ვითარების მუდმივმა ესკალაციამ კი საბოლოოდ მხოლოდ ომამდე მიგვიყვანა. ქართული ოცნება სწორედ წინა ხელისუფლების ომის რიტორიკას და აგრესიულ პოლიტიკას გაემიჩნა. ოსები და აფხაზებიც უნდა დარწმუნდნენ, რომ საქართველოსში ხელისუფლება კი არ შეიცვალა მხოლოდ, არამედ სახელმწიფოც თავისი მიდგომებით და პოზიციით. სააკაშვილის ხელისუფლების დროს ისინი მხოლოდ მუქარანარევ განცხადებებს ისმენდნენ. აქამდე ხომ მათ შერიგებას მხოლოდ აიძულებდნენ. ბიძინა ივანიშვილისთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია აჩვენოს, რომ მშვიდობა, შერიგება და გამთლიანება მისი ხელისუფლების პოლიტიკური დნმ-ის ნაწილია. ეს კოდი შემოიტანა მან 2011 წელს პოლიტიკაში, 2012 წელს არჩევნებში, 2013 წელს მმართველობაში. ამ კოდით დაუპირისპირდა ქართული ოცნება ნაციონალური მოძრაობის აგრესიას და სისასტიკეს. ნაციონალებს ხომ არა მხოლოდ აფხაზები და ოსები მიაჩნდათ მტრებად. ყველა, ვინც მათი ხელისუფლების პოზიციას არ იზიარებდა ან მათი არ ეშინოდა, ავტომატურად ქვეყნის აგენტებად და მოღალატეებად ცხადდებოდნენ. იცოდნენ, მათი ხელისუფლების წყარო ხალხი კი არა საყოველთაო შიში იყო. ამიტომაც ყველას მორჩილებას აიძულებდნენ. ხელისუფლება შეიცვალა. და უკვე დღეს ქუჩაში ახალგაზრდებს აღარ ცხრილავენ. ციხეებში პატიმრებს აღარ აწამებენ. ბიზნესმენებს საკუთრებას აღარ ართმევენ. ადამიანებს სამსახურებიდან პოლიტიკური შეხედულებების გამო აღარ ყრიან. 2012 წლიდან ქართულმა ოცნებამ ქართველი ხალხის ნდობა დაიბრუნა და აღადგინა. ახლა ეს ნდობა ოკუპირებულ ტერიტორიებზეც მოსაპოვებელია. ნდობა და არა მორჩილება. ამიტომაც დღის წესრიგში დადგა ის, რაც ყველასთვის ყველაზე მთავარია.
პირველ რიგში ეს არის სახელმწიფოს მხრიდან საკუთარი პასუხისმგებლობის გააზრება და გაანალიზება. ჩვენ საათობით შეიძლება ვისაუბროთ 2008 წლის ომზე. კვირაობით შეგვიძლია ვიდაოთ, ვინ რა როლი ითამაშა მაშინ. თუმცა მომხდარის კვალიფიციური ანალიზი და ისტორიული შეფასებები ჯერ არ გაკეთებულა. მიზეზი ორია. პირველი, ნაციონალების დროს 2008 წლის ომზე საუბარი თითქმის აკრძალული იყო. ან მაშინდელი ხელისუფლების პროპაგანდა უნდა მიგეღო და გეთქვა, რომ რაც გაკეთდა და მოხდა ყველაფერი სწორი და სამართლიანი იყო, ან უნდა გაჩუმებულიყავი, თუნდაც საკუთარი უსაფრთხოებისთვის. სხვა აზრი შეუძლებელია ყოფილიყო. მეორე, სანამ ხელისუფლებაში მოსული ქართული ოცნება საერთაშორისო სასამართლოში ქართული ჯარის ღირსებასა და უფლებას იცავდა, პოლიტიკური დამნაშავის ზებნა მიზანშეუწონლად ჩაითვალა. ახლა კი ჰააგაში ოცნების ხელისუფლებამ რამდენიმე პროცესი უკვე მოიგო. ვითაც საბოლოოდ გამოირიცხა ქართული ჯარისთვის რაიმეს დაბრალება. ასე რომ, პასუხების მიღების დრო დადგა. მთლიანადში და ქართლი 2008 წლის ომის კარტეხილის მომსწრეა. დღესაც 12 წლის შემდეგ კვლავ აქ ვდგავარ და სამწუხაროდ ისევ იმ გამოუსვერებელ შედეგებზე მიწევს ლაპარაკი, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ საკუთარ ქვეყანას დაატეხა თავს. თქვენ საკუთარ თავზე ყველაზე მძაფრად გამოსადეთ, სადამდე შეიძლება მიიყვანოს ქვეყანა ხელისუფლების ღალატმა. ისტორიული რეგიონების ოკუპაცია, საკუთარ სამშობლოში დევნილად ქცეული ათობით ათასი ადამიანი და ასობით ქართველის შეწირული სიცოცხლე, ეს ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის მემკვიდრეობაა. სწორედ ამიტომ საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვების შემდეგ ჩვენ დავიწყებთ სამართლებრივ პროცესს, რომლის შედეგადაც ნაციონალური მოძრაობა და მისი სატელიტი მეგუდრე პარტიები არაკონსტიტუციურად გამოცხადდება. ეს ადამიანები უმკაცრესად უნდა გასამართლდნენ ყველა იმ უმძიმესი დანაშაულისთვის, რომელიც მათ ქვეყნისა და ხალხის წინაშე ჩაიდინეს, განსაკუთრებით კი 2008 წელს ჩადენილი უმძიმესი ღალატისთვის. ისტორიული სიმართლის დადგენა ნაციონალებს ძალიან აშინებთ. ალბათ იმიტომ, რომ სიმართლე მათთვის პოლიტიკური განაჩენის ტოლფასი იქნება და არა მხოლოდ პოლიტიკურის. იმიტომ, რომ დავინახეთ, ვისი დავალებითა და კარნახით აკეთებდნენ ისინი ომს. სად დაიგეგმა და დაიწერა ეს სისხლიანი პროცესი. სანამ ომის კულისები არ გაიხსნება, კონკრეტული პირების პასუხისმგებლობა არ დადგება, ნაციონალური მოძრაობის აგრესიული მემკვიდრეობისგან ვერ გავთავისუფლდებით. 2022 წლის უკრაინის ომმა აჩვენა, რომ ნაციონალური მოძრაობა იყო და არის ომის პარტია ამ ქვეყანაში. იყვნენ 2008 წელს და არიან დღესაც. რადგანაც როგორც კი რუსეთ-უკრაინის ომი დაიწყო, რადიკალები, მათი მხარდამჭერი ძალები, NGO კლასტერი და პროპაგანდისტული მედია საქართველოს ხელისუფლებას ხან აფხაზეთში ურჩევდა ტანკებით გასეირნებას, ხან პირდაპირ მოუწოდებდა ომში ჩართვას და ხანაც ფოიერვერკის ნაცვლად ბომბების აფეთქების ხმის გაგონებაზე ოცნებობდა. ბევრი ვაპირებთ ომს. იახ, ომი მინდა. რევოლუცია, საბოტაჟი. აჯანყებამ დაუმორჩილებლობა ომი. თქმულება ტერორიზმა. მიც უნდა გვინდოდა. ჩვენ არანაკლებად ვიომებთ, ვიდრე უკრაინა ომობს დღეს. ვიბრძოდებთ. ეს ზღვა იქნება. მაქსიმალური შეიარაღება, მაქსიმალური ჯარის მობილიზაცია. ბომბებისგან მიღებული რაღაცა ცეცხლი უფრო სჯობდეს. ომის პარტია დაგი დამიდახო. ჩემი ქვეყნისთვის ომის მოსულა, კი, მოსულა, მოსულა. გაიგეთ, ჩვენს ევროატლანტიკურ პერსპექტივას ერთადერთი გამოსავალი აქვს. ომი და მეორე ფრონტი უნდა, თა, მეორე ფრონტი გაახსნა ალიევმა და დაამთავრა. დაამთავრა, რაღაცა მაინც ვისავლოთ, ჩვენი მეზობლები არიან. საომარი რიტორიკის გაგრძელება ბოდიშის წინააღმდეგ ატეხილი დიდი ისტერიკაც. თითქოს მზადარიან გაერთიანების ყველა შანსი რადიკალიზმის ნაღმზე ააფეთქონ. შერიგებაზე აზრის დაშვებაც კი არ სურთ. ამ აგრესიული ისტერიკით კი თავის დაუნებურად იმასაც აღიარებენ, რომ 2008 წელსაც ომის მხარეს იდგნენ. სისხლის ზღვრის თავიდან ასაცილებლად კი არაფერი გააკეთეს. ომი მოაწყვეს, სისხლი დაღვარეს, ტერიტორიები დაკარგეს. ყველაფერი, რაზეც ფსონი დადეს, წააგეს და გამოძიებაზეც უარი თქვეს. 2011 წლის 23 მაის ნორვეგიის ჰელსინკის კომიტეტმა თქვა, რომ სააკაშვილის ხელისუფლებას 2008 წლის დანაშაულის გამოძიება არ სურს. საქართველოს შესახებ დასკვნაში ეს პირდაპირი ტექსტით იკითხება. გამოძიების ნაცვლად მათ ჩამოაყალიბეს განცდა, თითქოს ყველაფერი სწორედ ასე უნდა მომხდარიყო და სხვანაირად არ შეიძლებოდა. მაქსიმალურად გააფართოვეს პასუხისმგებელთა წრე და ომის ტვირთი ქართველ სამხედროებს აკიდეს.
2008 წლის 7 აგვისტოს კი ცხინვალზე განხორციელებული საარტილერიო შეტევის შედეგად რუსეთს ხელფეხი გაეხსნა და რუსული ჯარი საქართველოში შემოვიდა. ასეთი ნარატივი იკითხება ტალიაბინის დასკვნაში. ქართველი სამხედროების მიერ ცხინვალის გამფრთხილების გარეშე დაბომბვის დაწყებამ ესკალაცია ახალ დონეზე გადაიყვანა, კერძოდ ხიად და სრულფასოვანი ომის დონეზე. მძიმე იარაღისა და კასეტური საბრძოლო მასალის გამოყენება, რომელიც მძიმე რისკებს უქმნიდა მშვიდობიან მოსახლეობას, წარმოადგენდა საქართველოს მიერ არაპროპორციული ძალის გამოყენებას მის ტერიტორიაზე და არღვევს საერთაშორისო ჰუმანიტარულ სამართალს და საქართველოს ვალდებულებას კონფლიქტი მშვიდობიანი გზით გადაჭრას. ნაციონალურმა მოძრაობამ ამ რეზოლუციას ხელი სასწრაფოდ მოაწერა. ომი ქართველ სამხედროებს დაუწყიათ, ცხინვალი დაუბომბიათ. ეს წერია ევროსაბჭოს რეზოლუციაში. შემთხვევითი არ არის, რომ დოკუმენტი სააკაშვილის ხელისუფლებამ ქართულადაც არ თარგმნა. თუმცა ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ხელი მოაწერეს და ამით საკუთარი დანაშაული ქართველ სამხედროებს აკიდეს. ასე აიფარეს მათ ფარად გმირი სამხედროები. და ახლა, როგორც კი მათ პასუხისმგებლობაზე იწყებს საუბარს, მაშინვე გმირების სახელს ეფარებიან. ყველაზე ხშირად ანწუხელიძის ჩრდილში იმალებიან. სიმართლის თქმა რომ გართულდეს, მაგრამ ქართულმა ოცნებამ საბოლოოდ მაინც რთული გზა აირჩია. ისტორიულმა გარემოებამ მას სხვა არჩევანი არც დაუტოვა. რადგანაც ნაციონალური მოძრაობისთვის 2008 წელი გაკვეთილი არ აღმოჩნდა და იმიტომ 2022 წელს უკრაინის ისევ ქვეყნის ომში ჩართვა მოინდომეს და იმიტომ. 2024 წელს კი უკვე ეთნიკური შუღლის გაღვივება დაიწყეს და იმიტომ. ყოველ ჯერზე საკუთარი აგრესიული პროპაგანდით ადასტურებენ და აღიარებენ, რომ 2008 წლის ომი სააკაშვილის ხელისუფლებამ დაიწყო, რადგან მათ უნდოდათ ომი ამ ქვეყანაში. სწორედ ამიტომაც 2004 წლიდან მეთოდურად და ნაბიჯ-ნაბიჯ ქმნიდნენ ომის საბაბს. სწორედ ამ მემკვიდრეობისგან გათავისუფლებაზე საუბრობს ბიძინა ივანიშვილი, როცა წინა ხელისუფლების გასამართლებაზე აკეთებს აქცენტს. საკუთარ ხალხთან ომი კატასტროფაა. ყველა კატასტროფას კი გამოძიება სჭირდება. შემდეგში რომ არ განმეორდეს. სიმართლის გარკვევა ბოდიშის მოხდა არის ის, რამაც აფხაზების და ოსების ნდობა შეიძლება დაგვიბრუნოს. უსაფრთხოების გარანტიები ყველას სჭირდება. ქართველებს. ამიტომაც ისინი დღემდე არჩევნებში მხოლოდ ქართულ ოცნებას აძლევენ ხმას და ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრებ ოსებსაც და აფხაზებსაც. სხვანაირად ვერც ომის ნაღმისგან დავიცავთ თავს, სხვანაირად არც დიალოგი იქნება და არც გამთლიანების ისტორიული პროცესი დადგება.